Namaste, es ist Arishkat, mein Urban Guru, mein Mistam Juan Shivo. Dres Samshabatiet da mit Moedit, Quentin ist er. Dres Train Saubris Thema Ikneba, Astrologia, Raris Astrologia, Sartot. Da Rogor Aris ist da Kaushirebuli, Adamianis Psychologia, Stan, da Adamianis Karma Stan. Zogat თავიდან იმათვის ვინც არ იცნობს საერთოდ რა არის ასტროლოგია ან წარმოდგენა აქვს ამ სფეროზე ყვითელი პრესის დონეზე მინდა ესე ზოგადად თქვა რომ ეს ის არის რაც თქვენ გონიათ ეს არის რეალურად ძალიან ძველი რაღაც ძალიან ძველი სწავლება ფაქტიურად ჩვენ არ ვიცით ეს როდის დაიწყო მაგრამ ფაქტი ის არის რომ არის ძალიან ძველი ტექსტები ჯერ კიდევ ვედურ კულტურაში სხვადასხვა პლანეტების ზეგავლენის შესახებ ადამიანის ცხოვრებაზე და აიცი ოდით განვე აკვირდებოდნენ ამ რაღაცებს და ასე შემდეგ და ისეთი ცნობილი ადამიანები როგორც არის მაგალითად კარლ გუსტავ იუნგი მაგალითად იყენებდა ასტროლოგიას სწავლობდა მას არქეტიპების დონეზე პლანეტების დონეზე და ასე შემდეგ და რომ არ ყოფილიყო ეს რაიმე სერიოზული ამას ნამდვილად მაგას დროს არ დაუთმობდა არ იყო იუნგი ეგეთი კაცი მაგრამ საქმე რაში არის ახლა რატომ აქვს ადამიანებს არასწორი წარმოდგენა ასტროლოგიის შესახებ? იმიტომ რომ არის ყვითელი პრესა და გვასაუბრებიან რომ აი დღეს თქვენ თუ ხართ ყუპები, ესე იქნებით, თქვენ თუ ხართ მშვილდოსანი, ესე იქნებით. ეს არის ნონსენსი, ეს არის სისულელე და ეს რაღაცა არ მუშაობს. იმიტომ რომ ეგეთი რაღაცები ეგრე არ ხდება. ანუ ზოგადად დავიწყებ რიდან. ანუ ადამიანი რო იძახის რომ არის ტყუპები, მაგალითად ეს იმას ნიშნავს რომ მისი მზე დაბადების მომენტში იყო ტყუპების კონსტელაციის, ტყუპების თანავარსკვლავედის გასწვრივ. მისი დაბადების საათში, წუთში, დღეს. Da sagt ის არის რომ მარტო მზე არ განაპირობებს ადამიანის ხასიათს ანუ რო ვიტყვით რომ ვიღაცა ტყუპებია იძახის ვიღაც რომ იცი მე ტყუპები ვარ მაგრამ ვაფშე არ გავარ ამ ტყუპებს და არ მუშაობს ეს თქვენი ასტროლოგია თქვენ ხართ სრულ მეცნიერები და შარლატანები და ასე შემდეგ და რეალურად ამ ადამიანს აქ არასწორი წარმოდგენა ასტროლოგიაზე იმიტომ რომ მარტო მზით არ განისაზღვრება ადამიანის ხასიათი. განისაზღვრება მთვარით, მერკურით, მარსით, პლუტონით, რა ვიცი, სატურნით, ყველა პლანეტით, ასტეროიდებით და 1000 რაღაცით მთვარის ფაზებით და ძალიან ბევრი რაღაც, ანუ ძალიან კომპლექსური საკითხია ეს რაღაცა, რომ ზუსტად იცოდე ადამიანს როგორი ხასიათი აქვს. ამიტომ მოდის ეს გაუგებრობა, რომ ვიღაცა არ გავს შეიძლება თავის ზოდიაქოს ნიშანს, მაგრამ რეალურად ანუ ესე იგი რეალურად აიცი ასტროლოგია, თორე თუ იცი და თუ ზუსტად იცი ყველა პლანეტა სად არის და შემდეგ და ერთ პლანეტები ერთმანეთში როგორ ურთიერთქმედებენ, რა ასპექტები აქვს ერთმანეთში, მაშინ ზუსტად შეგიძლია რაღაცების თქმა შენი თავის შესახებ, ისე რომ ან სხვის შესახებ, ისე რომ არ შეცდები ან ძალიან მცირე ალბათობის ვაცდენა გექნება. მაგრამ ასეთ დონეზე სწავლას ასტროლოგიის სჭირდება წლები და ადამიანი რაღაც ერთი რა ქვია პატარა კუპლეტია ხუთი ზიანდადებისგან შედგება შენი რო ტყუპები თუ ხარ ესეთი ხარ წაიკითხავს და მიაწევებს ამ წარმოდგენას რომ აა ასტროლოგია ეს არის ანუ ეს არის სიცრუე და ასე შემდეგ და ის წლებს არ დაუცხობს იმის გარკვევაში და წიგნების კითხვაში და შემეცნებაში რომ ის რაღაცაში რაღაც მართალი არის ეს რამე სიბძნე თუ დევს ამაში თუ არ დევს აქედან გამომდინარე იქნება მოკლედ ეს არასწორი წარმოდგენა ასტროლოგიის შესახებ. ეს მინდოდა მეთქვა თავიდან. თავიდანვე. მერე ახლა რაც კიდევ არასწორ წარმოდგენას ქმნის ამ ასტროლოგიის შესახებ, არის თვითონ
astrologების approach თუ როგორ დამოკიდებული თქო მიდგომა ამ სფეროს სხვა ადამიანებისთვის გადაცემისთვის, რომ აი ახალი წელი მოდის ახლა, წინასწარ გიოცოთ ყველას, ბაიმ გამახსენ და აი და ეს ახალ წელზე გამოდიან ასტროლოგები ხედავთ და ახლა წელს იქნება რაღაც ის წელი და ეს ცუფრაზე ეს უნდა დავდოთ, იქ ის უნდა დავდოთ რაღაც მოკლედ და რაც გონიერი ადამიანისთვის, რაციონალურად მოაზროვნე ადამიანისთვის სისულელე ჩანს და ეგრევე ამ წარმოდგენას უქმნის მე ზოგადად ესეთი ასტროლოგები ტელევიზიაში რომ გამოდიან რომ ეგ არის ასტროლოგია. Мне ჭკვიანი ადამიანები აღარ ინტერესდებიან მაგ რაღაცით და ყოველთვის მთელი ცხოვრება არასწორი წარმოდგენა აქვს მაგ საკითხის შესახებ. ხო, იმიტომ რომ ფული გააკეთონ ახლა ამ ასტროლოგებმა, მაგათაც ეგ უნდათ რა, ნუ ახლა იმათაც თავისი რუკა აქვთ ასე თქვა ეგრე რომ მოქმედებენ და მაგის გამო რომ ეგრე იქცევიან, ეგეც რა თქმა უნდა მაგათ რუკაში ჩანს ასტროლოგიურ რუკაში რომ ეგეთები იქნებოდნენ პრინციპში ახლა. Ხო და ახლა მოდი ვთქვათ რა არის სინამდვილეში ასტროლოგია. გავიგეთ რა არ არის. მოკლედ სინამდვილეში რა არის? როგორ მუშაობს ეს პლანეტები, როგორ ახდენენ დედამიწაზე ზეგავლენას? მაქვს თეორიები, მაქვს ვარაუდები რომლებსაც მჯერა, მაგრამ არ გავაჟღერებ ამ რაღაცებს, იმიტომ რომ შეიძლება ვწდებოდე და ზუსტად ვერ გეტყვით აბსოლუტური სიზუსტით თუ როგორ მუშაობს, მაგრამ ფაქტი არის ჩემთვის, რომ ეს მუშაობს ძალიან ძალიან ზუსტად. ესე იგი, ეს პლანეტები, ეს მზე, მთვარე, მერკური, მარსი, ვენერა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ ახდენენ აი ყველა პლანეტას აქვს თავისი დათვირთვა. მაგალითად მზე არის ადამიანის ეგო, თვით იდენტობა, მეს განცდა, მეობა. მთვარე არის ადამიანის ქვეცნობიერი ემოციები, ქვეცნობიერი გაუცნობიერებელი რეაქციები, რომლებიც ჩამოუყალიბდა ბავშვობაში ძირითადად ოჯახიდან და დედიდან. ასევე არის დედის არქეტიპი და ადამიანის კომფორტის ზონა, კომფორტის სივრცე. რომ ნახულობთ, სად არის ეს მთვარე, რა ნიშანშია, რა სახშია და ასე შემდეგ, ვიგებთ ამ ადამიანის ქვეცნობიერი შესახებ, იმ შესახებ, როგორი დედა ჰყავდა, უფრო სწორედ თვითონ როგორ აღიქვავდა ამ მის დედას, ანუ თვითონ მის თვალში დედა როგორი ჩანდა ბავშვობაში ან დიდობაში. მაგალითად, მარსი არის ადამიანის სურვილები, მოტივაციები, მისწრაფებები და რაშიც სურს რომ ჩადოს დარიხმევა. და ნუ უყურებთ სად ყავს ეს მარსი, ვიღებთ ადამიანის მოტივაცია, სად მიდის და სად მიდის მისი სურვილები, რომ რა გააკეთოს ცხოვრებაში ადამიანმა. ასე რომ ეს პლანეტები, ეხლა სხვებსაც რო გავაგზავნოთ, მარსი მაგალითად ასევე არის ადამიანის ანიმუსი. ვენერა არის ადამიანის ანიმა, არის რა უყვარს ადამიანს, რა მოსწონს, რა სიამოვნებს. იუპიტერი არის ადამიანის ფილოსოფია ცხოვრების, ცხოვრების აზრი, დიდი სურათი ასე ვთქვათ. სატურნი არის სუპერეგო, მორალი, ეთიკა, შეზღუდვები, კარმა, აკრძალვები, კანონები, ბუნების კანონები, სიბერე. ურანი არის ინდივიდუაცია, ინდივიდუაციის პროცესი, დამოუკიდებლობა, შენი აჯანყების სივრცე, რაში ხარ აჯანყებული ადამიანი, რა სფეროში გაქვს აჯანყება, პროტესტი. ნეპტუნი არის ტრანსცენდენტული სივრცე, ასე ვთქვათ, რა სფეროში ხდება შენი ტრანსცენდირება. პლუტონი არის მაგალითად კრიზისი, ანუ პუტონი რომ სახში ცხდება და ნიშანში ცხდება, იმ ნიშანში და სახში განიცდის ადამიანი ყველაზე დიდ კრიზისს ცხოვრებაში და შემდგომ გარდაქმნას, ტრანსფორმაციას ამ კრიზისის საშუალებით. კიდევ ამ პლანეტების გარდა ჩვენ გვაქვს 12 ნიშნის შესახებ, ყველა მისით ეს ვერძი, კუროტ, ღუბები და ასე შემდეგ, გვაქვს 12 სახლიც. 12 სახლი არის
ცხოვრებისეული 12 სცენა, რომელშიც ვითარდება, იდგმება ცხოვრებისეული სიტუაცია, თამაშდება გარკვეული სცენარები, ასე ვთქვათ. Მაგალითად არის ფულის სახლი, მეორე სახლი, ანუ შენი ფინანსების რა დრამა თუ კომედია, შენი ფინანსები იქ თამაშდება ეგ რაღაცები. Არის მაგალითად მეორე სახლი, მეორე სახლის გადასვლა, რომელიც არის ინტიმური კავშირი, სექსის სახლი და იქ თამაშდება, იდგება სცენაები შენი სექსუალური კავშირების შესახებ, ან ზოგადად ინტიმურობის შესახებ. ესეთი არის 12 ძირითადი სახლი. ყველა ცხოვრებისეულ სიტუაციას ეს ანუ ძალიან დიდი არის ეს სახლები, ასე ვთქვათ, თავის ანუ მაგალითად ფულის სახლი, მარტო ფულის სახლი კი არა, ღირებულებების სახლია, სულიერი ღირებულებების სახლია, კუთვნილების სახლია და ტალანტების სახლია და ასე შემდეგ. ამიტომ თითოეული სახლი ამ 12 სახლში არ გეგონოთ, რომ მთელ ცხოვრებას ასტროლოგია 12 რაღაცაში როგორ წევს და ცხოვრება ბევრად უფრო მრავალფეროვანია. Ara, ეგრე არის, ეს 12 სახლი არის ფრაქტალური სიმბოლური სტრუქტურის. სიმბოლო იმას ნიშნავს, რომ სიმბოლო ვერასდროს ვერ ამოიწურება. ანუ აქვს უსაზღვრო სიღრმე თავის თავში. ამიტომ ეს 12 სახლი არის 12 თითო ერთეული, რომელიც უსაზღვრო სიღრმისაა თავის თავში. Და ჩვენ ცხოვრების ამ მთელ ცხოვრებას ამ 12 რაღაცაში აქცევს, ასე ვთქვათ, 12 მიმართულებაში. Და ეს პლანეტები, ასე ვთქვათ, ამ სახლებში და ამ ნიშნებში დადიან, მოძრაობენ და ასე შემდეგ და ამ სახლების ზემოქმედებაზე ახდენენ გავლენას. ეხლა მე მოვიყვანე ფსიქოლოგიიდან ისეთი სიტყვები, როგორიც არის ინდივიდუაცია, როგორიც არის სუპერეგო, ქვეცნობიერი, როგორიც არის ეგოიდენტობა, კიდევ გვაქვს პერსონა მაგალითად ან ჩრდილი. ყველაფერი ის, რაც პროფესიონალმა ფსიქოლოგებმა იციან, ან მოყვარულმა ფსიქოლოგის იციან, იმიტომ რომ ჩვენ ვერ გვევით და ხედავთ აშკარა ჩვენთვის, რომ ეს ფსიქიკის სტრუქტურები და ფუნქციები არის დაკავშირებული გარკვეულ პლანეტებთან. Da ras izleva astrologia, kho, ai kho magaze davitsqe ekhla meore imashi saubari, meore ganqopilebashi. Astrologia izleva imis sashvalebas, rom shen dainakho mteli sheni psikhikuri struktura, romelis gak sitsxadeshi. Magalitad ხდებიან ერთ რაღაცნაირი პარტნიორები, შეყვარება, რომანტიკული ურთიერთობა და ეგეთი რაღაც ხალხი ხდება, რაღაცნაირი მაგალითად მესაკუთრეები, დომინაცია უყვართ შენზე, უყვართ შენი კონტროლი და ასე შემდეგ. Და რა ვიცი, ერთ შეყვარებულს დაშორდი იმის იმედით, რომ მეორე მასზე უკეთესი იქნებოდა მაგ საკითხში, მაგრამ ისე ხდება. ისეთი ტიპი ხვდება და მეორესაც დაშორდები და მესამეც ეგეთი ხვდება და აი თუ დაფიქრდი, შეიძლება მიხვდე, რომ რაღაცას ჩემი ქვეცნობიერი მიჩალიჩებს, რომ რაღაცნაირად ერთიდანაირი ტიპებს მოახვედრებს და ნეტავ რისი ბრალია ეს. აი თუ იცი შენ ასტროლოგია, ან თუ გაქვს ასტროლოგთან ეს რუკა გაკეთებული, ოღონდ კარგ ასტროლოგთან, სულის ასტროლოგთან, როგორც მაგალითად მე ვარ, შენ გაიგებ რას, რომ შენი დესცენდენტი მაგალითად, რაც შენ პარტნიორ ურთიერთობას მართავს, არის მაგალითად მორიელის ნიშანში. შენ კი არ ხარ მორიელი, მაგრამ აი რაღაცა წერტილი სახლის კუსპიდი გეცხება მორიელში და იქ მორიელში რო გეცხება, მაგითო ხვდება ეგეთი ხალხი. მაგრამ ამ რაღაცას ეს ყველაფერი ის კი არ არის მარტო, რომ აი რა ხან იქ რაღაცა სადღაც რაღაცა გეცხება, შენ ეგეთები ხვდება და აჰა ეს განაჩენია ცხოვრებაში, სულ ესე იქნება და რაღა გვეშველება მაშინ სულ აღარ დავიწყებ ურთიერთობაში. არა, ეს რომ ის რაღაცა იქ სადღაც ეგრე არის შენ ფსიქიკაში, რაც ქვეცნობიერში, რაც იწვევს შემდგომ შენ ცხოვრებაში იმ ქვეცნობიერი პროგრამის ცნობიერად გამოვლენას ცხოვრებისეულ სიტუაციებში, ამას რო ხედავ, იქვე არის გაკვეთილი, როგორ შეცვალო შენ ქვეცნობიერში ის რაღაც,
როგორ დახვეწო ის რაღაც, როგორ გამომავლინო ის თავის ჰარმონიულ ასპექტში. აი ეს არის მუღამი. ერთი ის არის, რომ რაღაცებს სახელებს არ ქმევ, რომ აჰა, ეს არის ჩემი ქვეცნობიერის ესეთი პროგრამა და ამისგანაა გამოწვეული. მე ეს ამისგანა ენერგია არ მაქვს, ცუდი ცოტა ენერგია მაქვს, ცუდ აღლილებას ვგრძნობ, ესა ვაი ვაი. აღმოჩნდება, რომ მარსი ხავს რაღაც მაგალითად, რაც ენერგიაზეა პასუხისმგებელი, მაგალითად სასწორში, ამიტომ რა უნდა მარს სასწორში. ან კუღროში სიტუაციაზე. Da, სადაც მარს ცოტა ენერგია აქვს ბუნებით და თან რაღაცა ცუდი ასპექტები აქვს იქიდან რაღაც სატურნიდან და რაღაცა პლანეტებისგან და შენ იძახი რომ აх მე ცოტა ენერგია მაქვს და ეხლა როდესაც შენ შეადგენ ამ რაღაცას ამ შენ რუკას და გაერკვევ შენ ნახავ რატომ გაქვს ენერგია იმიტომ რომ ენერგიის პლანეტა იმყოფება ესეთ მდებარეობაში და ეს მარტო მოცემულობა არ არის, როგორც თქვი, რომ ოჰო, რახან ესეა, ესე იგი ცხოვრებაში ენერგია არ მექნება. არა, იქვე არის გაკვეთილი, ჩადებული, რომ რა ვქნა, როგორ მოვიმოქმედო, რომ გამზარდო ჩემში ეს ენერგია. ასევე ზოგიერთი სტრუქტურები, ზოგიერთი ჩვენი ფსიქიკის გარკვეული სტრუქტურები ერთმანეთში არ არის შეთანხმებული. ჩვენი ფსიქიკის გარკვეული სტრუქტურები. ეს პლანეტები არის ჩვენი ფსიქიკის გარკვეული სტრუქტურები. მაგალითად, სატურნი არის, როგორც თქვი, სუპერ ეგო. და თვარე, ვენერა არის რა უყვარს ადამიანს, რა სიამოვნებს და რა ეხალისება. თუ სიტუაციაზე ოპოზიცია არის ამ პლანეტებს შორის, შენს დაბადების დროს, შენს რუკაში, შენ ასტროლოგიურ რუკაში, რა ხდება? ესე იგი, ისეთი რაღაცები მოგწონს, რაც შენ მორალურად და ეთიკურად არ მოგწონს, ანუ რაც შენ სუპერ ეგოს არ მოსწონს. და ამიტომ თუ იმას აკეთებ, რაც გიყვარს და მოგწონს, გეუფლება დანაშაულის შეგრძნება. რომ რატომ გავაკეთე მე ეს რაღაც? რატომ ჩავიდე? იმიტომ რომ მე გონებრივად ვიცი რომ ეს რაღაცა ცუდია და არ შეიძლება და საზიანოა, ან წარმატებამდე ვერ მიმიყვანს და ასე შემდეგ და მე კიდე ავყევი ჩემი გრძნობების რაღაცას და დავკავდი ამ რაღაცით. და აი ეს გახლეჩილობა გაქვს ფსიქიკაში, როდესაც გაქვს ეს ვენერას და სატურნის ოპოზიცია. და აკეთებ ამ რუკას, მიდიხარ ასტროლოგთან, ის გეუბნება, ბატონო ჩემო, ამის ბრალი იყო ეს შენი ფსიქიკური გაორება. და შენ შემდგომ ეს შენ ჩან გაუცნობიერებლად ხდებოდა და ეხლა რახან დაინახე ეს, უკვე სიცხადე შემოვიდა შენ ხედვაში, რომ აჰა, შემდეგ ჯერზე, როდესაც მე იმას გავაკეთებ, რაც მსიამოვნებს და დამეუფლება მე ამის გამო, ის განცდა რომ არ უნდა გამეკეთებინა და დამნაშავე ვარ, აი მან უკვე დავაფიქსირებ, აი ქეჩოს წამოავლებ ჩემ თავს ხელს და თუ შევაჯანჯღარებ, რომ რას ბიჭო, რას ფიქრობ შენ? სინამდვილეში ეს რაღაც შენი ფსიქიკის სტრუქტურები არ არიან ჰარმონიაში და მაგის გამო გაინცდა, მოდი ჰარმონიაში მოიყვანე ეს და ნუ აღარ გექნება ეს პრობლემა. და წარმოიდგინეთ, ესე იგი რამდენი პლანეტა არის, ბევრი ასტეროიდია კიდე, რომლებიც არ ჩამომითვლია. ეს ყველაფერი ერთმანეთში ასპექტებით არის დაკავშირებული. მზე შეიძლება ჰქონდეს ასპექტი მერკურისთან, მარსთან, ვენერასთან, სატურნთან, იუპიტერთან, პლუტონთან, ამდენ პლანეტასთან. ანუ ეს ყველაფერი ჩვენი ფსიქიკის სტრუქტურების, როგორ არიან ერთმანეთში დამოკიდებულებები, როგორ აქვთ ეს დამოკიდებულები, მაგას გვიჩვენებენ. ძალიან რთული რაღაცაა. და ძალიან საინტერესო რაღაცა და ძალიან ღრმა რაღაცა. ამას ვერ ისწავლი ერთ დღეში, ორ დღეში, ერთ თვეში, ექვს თვეში. ამას მეაქვს ძალიან დიდი დრო, რომ გქონდეს ღრმა გაგება იმის, რომ რა ხდება შენ საკუთარ რუკაში და შენ ფსიქიკაში და ასე შემდეგ. ასევე, ესე იგი, ანუ რასარგებლობა მოაქვს ამ ასტროლოგიას, შემოაქვს სიცხადე. აღარ ქმევ სახელებს რაღაცებს, რომ აჰა, ეს ამის პრობლემა, ის ამის პრობლემა, ოკეი, ოკეი, ოკეი. კიდევ რა არის? ჩვენ ასტროლოგიაში გვაქვს, ასე ვთქვათ, კარმული პოზიციები, კარმული კვანძები, რაც მიგვანიშნებს იმაზე, თუ ადამიანი წინა ცხოვრების განმავლობაში როგორი იყო.
როგორი თვისებები ჰქონდა, რა ნიჭები ჰქონდა, რა ტალანტები ჰქონდა და და სად ურიგინებდა, ასე ვთქვათ, სად სად აჭარბებდა რაღაც, სად ჰქონდა მინუსები, სად ჰქონდა პლუსები. Da, da, ისიც, ვიცით, როგორი უნდა გახდეს ადამიანი, რა არის სულის მოთხოვნილება და სულის სურვილი, რომ როგორი უნდა გახდეს, რა თვისებები უნდა გამოიმუშაოს, რა სფეროში უნდა იმუშაოს, რა, რა, რომელ, აი ამ 12 სახლი ხო არის, 12 სფერო, 12 სცენა, რომელ სცენაზე ითამაშოს, რუსთაველის თეატრში თუ მარჯანიშვილის თეატრში. Da, რომელში ექმნება ბუნებრივად პრობლემები, რომ მე იმაში გარდაიქმნა და გაიზარდო შენ სულიერად ადამიანურად. Და აი ამის დანახება ხდება. Ან ჩვენი კარმულად ასე ვთქვათ, რისთვის ვართ გაჩენილები ამ ცხოვრებაში, რის დასამუშავებლად. Რა გვიჭირს, სად გვექნება პრობლემები, სად არ გვექნება პრობლემები, სად გაგვიადვილდება რაღაცეები. არ ვიცი, ძალიან ძალიან ბევრი რაღაცის შესახებ გავიგებთ. მთელი რუკა ეხლა, აი ესეც უნდა ვთქვათ, კარმის შესახებ, როგორ ვლინდება კარმა რუკაში. მთელი რუკა არის კარმული სტრუქტურა. Თუ იძახირო, აი კარმა, რა არის კარმა? მე არ ვიცი, რა ვიცი, ვიღაცა შიო ტელევიზორში იძახოდა, რომ რაღაც კარმა არსებობდა და მე სულ არ ვიცი კარმა რა არის. აი რუკას რო გააკეთებ და ისწავლი რა რა ხდება. ის არის შენი მთელი კარმული სტრუქტურა და უკვე თვალწინ გექნება შენი კარმული სტრუქტურა, როგორ არის აგებული საერთოდ. შენი ენერგეტიკული სისტემა, შენი ფიზიკური სისტემა, მენტალური სისტემა, ემოციური და ასე შემდეგ. მთელი კარმული სტრუქტურა. Man chance, ანუ წინა ცხოვრებებში როგორი ციყავი, ის ხასიათი მოყვება ამ რუკით და ამ პლანეტების განლაგებებით. ზუსტად ისეთი, ანუ ისეთ დროს ვერ დაიბადები, ისეთ დღეს, ისეთ საათზე და ისეთ წელს, რომ პლანეტებმა არ მემკვიდრეობით არ მოგცენ ის ხასიათი, რაც წინა ცხოვრებაში ქონდა. ანუ ამ ცხოვრებაში წინ ხასიათი დაიბადები, რაც მაშინ ქონდა. Მაგრამ არის რაღაცა ცვლილებები, რაღაცა გამოწვევის პოინტები, გამოწვევის წერტილები, ჩელენჯები, ასე ვთქვათ, რაც წინა ცხოვრებაში არ იყო, მაგრამ ახლა იქნება შენთვის ჩელენჯინგ გამოწვევა, რომ ამ რაღაცაში უნდა განვითარდე, ამ რაღაცაში უნდა წახვიდე წინ. Და ეს გარკვეულწილად შენ მომავალ სამუშაოს გაჩვენებს, ასე ვთქვათ, რა უნდა გააკეთო. Ანუ აი ეს არის ასტროლოგია სინამდვილეში. ეხლა რაც შეეხება კიდე იმას, prediction-ებს, ანუ როგორ წინასწარმეტყველებებსო, აბა ეს როგორი რა იქნება, როგორ მოხდება. კი, შესაძლებელია ნამდვილად რაღაცების წინასწარმეტყველება, მაგრამ ეს წინასწარმეტყველება როგორ ხდება? ეს არის გარკვეული ალბათობები. ანუ შეიძლება გვაქვს ეგეთი ალბათობები, რომ აი ხო რა, ალბათ ეგრე იქნება. ანუ მეტი, მაგალითად 80% ესე განვითარდება. ანუ მაგალითად, ანუ ტენდენცია იქნება, რაღაცა ტენდენცია ერთი მხრივ და ამ ერთ ტენდენციაში შეიძლება სხვადასხვა რაღაცები მოხდეს. ხა რომელი მოხდება, ეგ რო განსაზღვროთ, ან ინტუიცია უნდა ჰქონდეს ასტროლოგს ძალიან სერიოზული და რაღაც ხედვა უნდა ჰქონდეს იმ ადამიანის კონკრეტული კარმის, ან რაღაც ძალიან საიდუმლო ტექნიკა უნდა იცოდეს ასტროლოგი, რომ ზუსტად გამოთვალოს, რომ აი ეს იმენა დაემართება ამ დღეს ან ამ წელს. მაგრამ ძირითადად არის ტენდენცია. მაგრამ ეს ტენდენცია, როგორც თქვი, ეს ანუ ეს გარანტიას არ იძლევა, რომ რაღაც თქვა, რომ ეს მოხდება. უბრალოდ აქეთკენ წავა საქმეები, ეს უეჯველი წავა. ანუ მაგას უეჯველი იტყვი, რომ აი ამ მიმართულებით წავა ცხოვრებაში რაღაცეები. მაგრამ აი კონკრეტულად წლები, რაღაცები შეიძლება ეგრევე ერთქვა. შეიძლება თქვა კიდეც. ამიტომ ასე ვთქვათ, ეს ვიტყოდი, რომ არ არის მნიშვნელოვანი. შენ ყველაფრისთვის უნდა იყო ადამიანი მზად. აი ეგაა ცხოვრება, როდესაც რა ქვია, სატურნი ისე დატრიალდება და იქ შევა და იქ გამოვა თუ რაღაცას იზავს, შენთვის სულ ერთია. იმიტომ რომ
Schön zu chorob, ich sehe, gut, sondern zu chorob. Schön zu chorob, Schinagan mestan, Cheshmaid mestan, Harmonias, ja, Bunde bis Gano neptan, Harmonias. Da Maschine Arktur de Bord, Sashi Uchuror, Waime, X Adme, Adme, Gadmoides, Gadaoides, Romeligats, Feind, Romeligats, Zudplanetas, Tangarschewides, Aspekt, Chintar, Amechul, es ist Arktur de Bord. Ehla, ასევე თვითონ ასტროლოგებზეც თუ ვინთქვით. Ასტროლოგი არის ადამიანი, ვინც უნდა იხედებოდეს სხვა ადამიანის სულებში. Ანუ უნდა ჰქონდეს ხედვის უნარი. Არ არის საკმარისი მარტო რაღაც წიგნების წაკითხვა. Საჯირო არო ეს თვითონ ეს ასტროლოგი ცხოვრობდეს გარკვეული სულიერი ცხოვრებით, ეწეოდეს გარკვეულ სულიერ პრაქტიკას, მედიტაციას. Რომ ჰქონდეს შინაგანი ხედვა სხვა ადამიანის, ანუ თუ ასტროლოგი ინდონეზია არ არის, საკუთარ თავში ვერ დაუნახია რაღაცები. Და საკუთარი პრობლემები ვერ მოუგვარებია. Ისევ ისეთი აგრესიულია, ისევ ისეთი ძუნწი არის, ისეთივე ხარბია, ისეთივე შურიანია, ისეთივე ეჭვიანია. Და სხვა ადამიანს ეუბნება, რომ მოდი მე შენ დაგეხმარები ამ რაღაცების იმაში, გარკვევაში. Რანანდაბას დაეხმარება. Ვერაფერს ვერ დაეხმარება. Იმიტომ რომ რა გამოდის, ანუ თვითონ მაგ ასტროლოგიამ ვერ უშველა მაგ ადამიანს და შენ როგორ გიშველის? Ესე იგი მან თვითონ ვერ იპოვა მან რაღაც პასუხები. Ამიტომ ზოგადად ყველაზე ასე ვთქვათ, კაი მიდგომა პრინციპში ინდოეთში ჰქონდათ რა, ანუ ვედურ ასტროლოგია არის ჯიოტიში ძალკე განხრა. Ვინ კანო ეს ასტროლოგი უნდა მედიტირებდეს, შეიძლება გურუც იყოს, ბევრი გურუ იყო ასტროლოგი, ძალიან ბევრი. ყველა კარგმა იოგმა თითქმის ყველა მიცის, რავი, ან ბევრმა თითქმის ყველა ვერ ვიტყვი ეგრევე, მაგრამ ძალიან ბევრმა იცის კარგად ასტროლოგია. ეხლა მახსენდება მაგალითად შრი უკეშვარ გირი, პარმაჰანსა იოგანანდას მასწავლებელი, შესანიშნავი კაცია, შესანიშნავი წიგნი აქვს დაწერილი, The Holy Science, რეკომენდაციას ვაძლევ რომ წაიკითხოთ. Და ის ამბობს, რომ ასტროლოგიის მთავარი tool, ასე ვთქვათ, როგორა tool, ხელსაწყო არის მისი შინაგანი ხედვა და ინტუიცია. Da ეს ინტუიცია და ხედვა უნდა ჰქონდეს ადამიანს თავის პრაქტიკით და რა თქმა უნდა მოხვებოდეს უკვე ამ ლაინდებიდანაც. Da მაშინ ესეთი ასტროლოგი მირჩევს, მისცემს ადამიანს ზუსტად ისეთ რჩევას, როგორც მისთვის საჭიროა და დაეხმარება ადამიანს. Ეხლა რაც შეიძლება მაგალითად კონსულტაციის საკითხებს ასტროლოგთან რა ხდება ხო? აი მაგალითად, აი ჩემთან რომ მოდიან ადამიანები ასტროლოგიურ კონსულტაციაზე, ან რა ვიცი, ჩემ სხვა მეგობრებთან, ან ზოგადად ასტროლოგთან. როგორი მიდგომა არ უნდა გქონდეს ასტროლოგისად? Რომ აბა მიხვიდე და შევამოწმე, აბა თუ გამირთყავს ახლა ეს რაღაცებს, აბა ამას თუ გამირთყავს და იმას თუ გამირთყავს და ასე შემდეგ. ეს მიდგომა არის არასწორი. Ასტროლოგთან უნდა მიდიოდე ისე, როგორც მიდიხარ ფსიქოლოგთან. Ანუ უნდა მიიტანო შენი ცხოვრება. Და შენი ცხოვრებაში რაც ხდება, ის უნდა ჰკითხო, აი ეს და ეს რაღაცები ხდება და რა იწვევს ამას, რის გამო ხდება, რატომ, რატომ ეს შეკითხვა გაწუხებს და მაგით მიდიხარ ასტროლოგთან. Და რა ის რომ აბა მე ჩაუსაფრთე ახლა და გავიგო, აბა მართლა ახლა ეს სწორეს ამბობს თუ არასწორეს ამბობს და რამდენად ზუსტი ასტროლოგია და ანუ შენ უნდა მიდიოდე ასტროლოგთან დახმარების გულო, დახმარება გინდა მისგან და მაგას უნდა ელოდე და მზადიყო მუშაობისთვის მასთან და საკუთარ თავზე მეორე მხრივ და მზაობისთვის, რომ იმუშაო და გაარკვიო რა რატომ ხდება შენ ცხოვრებაში. Და კიდევ ერთი მომენტი არის, რომ ეგო, რომელიც შეიძლება გქონდეს ძალიან დიდი, უნდა ცოტა დაბლა დაციო. Იმიტომ რომ მაგალითად მიდიხარ ასტროლოგთან, ეგეთი შემთხვევებიც ხდება ხოლმე, რაღაც ადამიანი მოდის და ცდილობს რომ გასწავლოს ამ შენ კონსულტაციაზე, ან შენთან არის იდეა სასწავლად მოსული და
რაღაც ასე ვთქვათ რჩევის მოსასმენად რაღაც დახმარება სჭირდება ცხოვრებაში, მაგრამ მაგაზე კი არ გელაპარაკება. გელაპარაკება არა, ეგრე კი არ არის, მე აი ხლა გეტყვი და ეს ესე იფიქრე შენც. და აი და ამ ადამიანს აქვს პრობლემები. ანუ ეს ადამიანია ცუდა და ეს ადამიანია უბედური და აი შენ გარიგებს ჭკუას რაღაცას მაგენ. ანუ თუ რაღაცის სწავლა გინდა და რაღაცის გაგება გინდა, ჯერ საკუთარი თავი ცოტა დაფლადაცია უნდა ადამიანმა და მიხვიდე, რომ ცოტა თუ პატარა ხარ შენ, მაშინ ბევრ რაღაცას მიიღებ და თუ ძალიან დიდი ხარ შენ, მაშინ არ ეცდები, რომ პატარა რაღაცა მაინც მიიღო. ძალიან ცოტას მიიღებ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მივიდეთ კონსულტაციაზე ან ასტროლოგთს და ასტროლოგიაზე ამ თემებში გულახდილები, გულწრფელები და თავმდაბლები. აი ეს არის თვისებები, რომლებიც საშუალებას მოგცემს, რომ ეს თემა იყოს ეფექტური ჩვენთვის. რომ კონსულტაცია დასრულდეს ეფექტურად. მე ვისაც გსურთ აი ეს ამ რაღაცების გაკეთება, ხო, ანუ ეცაეთ იყოთ გულახდილები. რაც მე წერტილს მისცემთ ასტროლოგს, თქვენთან სამუშაოდ მით მეტი შეხების წერტილი ექნება თქვენთან და მით მეტად კონკრეტულს გახდის ის ინფორმაციას, რომელსაც გაწვდით თქვენი ცხოვრების შესახებ. და ასევე უნდა თქვა ზოგადად რჩევები ასტროლოგიის შესწავლისთვის, ანუ რა არის საჭირო თუ გსურთ რომ ისწავლოთ ასტროლოგია მაგალითად. Ну, იჩქარებთ პირველ რიგში, ანუ ასტროლოგიას ვერ ისწავლეთ ეს ერთ თვეში და ორ თვეში. Ара, арсад არ გიჩქარებათ. აიღეთ რაღაც მაგალითად, აიღეთ პლანეტები, აიღეთ მარსი მაგალითად, ვენერა, პლუტონი, პლანეტები თითითაოდ შეისწავლეთ ამ პლანეტის მითოლოგია, რა მითოლოგია აქვს ბერძნულ მითოლოგიაში, რომაულში რა მითოლოგია აქვს, რა სიმბოლოა ზოგადად, რა სიმბოლოზე გვიყვება ეს რაღაც. შეისწავლეთ, როგორი ხასიათი აქვს თვითონ პლანეტას, რა სტიქია, როგორი ტემპერამენტი აქვს, ცხელია, ცივია, მუტაბელურია, ცვალებადია თუ არა ცვალებადია, კარდინალურია, როგორია. და კარგად თვითონ პლანეტა შეისწავლეთ სრულიად. შემდგომ სხვა პლანეტა ჯერ აი ესე მიიღებთ. მე აიღეთ სახლები, აი პირველი სახლი რა არის, როგორია, მეორე სახლი რა არის, როგორია, მესამე სახლი რა არის, როგორია და შემდგომ უკვე შეგიძლიათ სინთეზირება ამ ყველაფრის ერთმანეთში. მაგრამ ჩემი აზრით თავი არის აქ სიმბოლოების სწავლა, სიმბოლური აზროვნება. ჩვენი არაცნობიერი აზროვნებს სიმბოლოების საშუალებით. ის არაზროვნებს სიტყვების საშუალებით, ის აზროვნებს სურათ ხატების საშუალებით. ეს არის კოლექტიური არაცნობიერი, არის სხვადასხვა სურათ ხატები და სიმბოლოები. ამ ენაზე მეტყველებს ღმერთი, ამ ენაზე მეტყველებს სამყარო. და თუ ამ სიმბოლოებს ვისწავლით ჩვენ და ზოგადად მთელ ფილოსოფიაში, ხლა მახსენდება მამარდაშვილის მაგალითად, როგორ უყარდა სიმბოლო, ზოგად ფილოსოფოსებს სიმბოლოს რამხელა მნიშვნელობას ანიჭებდნენ. ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა ზოგად სიმბოლოები. და ამ სიმბოლოების სწავლა დაგეხმარებათ, რომ უკეთ გაიგოთ რა არის ასტროლოგია. და სიმბოლოების გარშემო ტრიალი ხსნის ინტუიციას და ინტელექტს. ნო, სიმბოლოები ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ამით პრინციპში დღეისათვის სულ ეს იყოს. გირჩევთ, რომ ჩახედოთ თქვენ თავებს, თქვენ ასტროლოგიურ რუკებს, ნახოთ რა ხდება თქვენს ფსიქიკაში და გარემოს სტრუქტურაში. და მეტად გააცნობიეროთ თქვენი გარსი, ასე ვთქვათ, სხეული და ფსიქიკა და ასე შემდეგ. წელს მე მგონი ბოლო გადაცემა გვიწევს, მე მგონი კი არა და ეგრეა, ამიტომ ბედნიერად შეხვდით ახალ წელს.
ეს მაგრად დაუდეგით და ახლა დაგემფრიდობებით, კარგად შეხვედრამდე.